რუსული კანონის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში რიგით მეოთხე სარჩელი შევიდა. ამჯერად საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი ჟურნალისტების სახელით დარეგისტრირდა. მანამდე კი სასამართლოს ცალ-ცალკე სარჩელებით მიმართეს პრეზიდენტმა, ქართულმა არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებმა, ასევე პარლამენტის ოპოზიციონერმა დეპუტატებმა. აღსანიშნავია, რომ თითოეული ეს სარჩელი რუსული კანონის განსხვავებულ სამართლებრივ ასპექტებზე აპელირებს, რომლებიც მოსარჩელეების აზრით წინააღმდეგობაში მოდის ქვეყნის მთავარ კანონთან. თეა ვაშალომიძე გვერდება დეტალებით ბათუმიდან. თეა, ვინ არის მეოთხე სარჩელის ავტორი და რა დარღვევებზე მიუთითებენ მოსარჩელეები? დიახ, რამდენიმე წუთის წინ შეიტანეს სარჩელი ბათუმში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში გამომძიებელმა ჟურნალისტებმა. ისინი რუსული კანონის გაუქმებას მოითხოვენ. გელამ თივლიშვილი და ნინო ზურიაშვილი მიიჩნევენ, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ამოქმედდება საქართველოში რუსული კანონი, ქვეყანაში თავისუფალ მედიას სერიოზული პრობლემები შეექმნება, ასევე საფრთხის ქვეშ დგება საგამოძიებო ჟურნალისტიკა და წყაროები ხდებიან აბსოლუტურად ლიტურად დაუცველები. ჟურნალისტები აცხადებენ, რომ ყველა ძალასა და შესაძლებლობას გამოიყენებენ იმისთვის, რომ მათ ხელისუფლებამ მოღალატის სტატუსი არ მიაკეროს. იქნება ეს ქუჩაში გასვლა, იქნება ეს საკონსტიტუციო სარჩელი, იქნება სტრასბურგშიც გავასაჩირებ, გამოვიყენებ ყველა მეთოდს იმისთვის, რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლოს ჩვენთვის მოღალატის იარლიყის მოწებება და ვითომ გამჭვირვალების მიზეზით და ეგიდი თვითონ გაუმჭვირვალე ხელისუფლებამ, მართლაც გაუმჭვირვალე ხელისუფლებამ, ჩვენ იარლიყი ვერ მოგვაწევთ, ვერ ეღირსება ეს ხელისუფლება ჩვენთვის იარლიყის მოწევა. თვითონ უკვე არალეგიტიმურმა, უკვე დაძველებულმა, უკვე კორუფციულმა ხელისუფლებამ წეროს და იკითხოს. ეს კანონი ეგზისტენციალურ საფრთხეს უქმნის საგამოძიებო ჟურნალისტიკას. ჩვენი წყაროები აბსოლუტურად ხდებიან დაუცველები, მაუზერიან კაცებს, როგორც ეს 37 წელში ხდებოდა, შეუძლიათ ვიღაცის დასმენის საბაბით შემოვიდნენ უკვე 3 სექტემბრიდან ჩვენს ორგანიზაციებში და არამხოლოდ ორგანიზაციისგან, არამედ ჩვენთან დასაქმებული ან ყოფილი თანამშრომლებისგან ამოიღონ განსაკუთრებული მნიშვნელობის პერსონალური ინფორმაცია. საგამოძიებო მედიაზე უფრო მეტად არის გამახვილებული ამ სარჩელში ყურადღება. ვითხოვთ, რომ ერთი გაუქმდეს რუსული კანონის მთელი რიგი მუხლები, თუმცა ვიდრე საკონსტიტუციო არსებით გადაწყვეტილებას მიიღებს ანუ ამ საქმეზე, ვითხოვთ, რომ შეჩერდეს ამ კანონის მთელი რიგი მუხლების მოქმედება. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო ჯერჯერობით უცნობია, თუმცა გამომძიებელ ჟურნალისტებს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს დადებითი გადაწყვეტილების მოლოდინი არ აქვთ. ისინი აცხადებენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტიტუციური პრინციპების დაცვის მიზნით ქვეყნის მომავალი უნდა გადაარჩინოს.